რუსთავში ახალი საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობა აქტიურად მიმდინარეობს. ჭყონდიდელის უბანში, მცხეთის, სამშვილდისა და ნეკრასთვის ქუჩებზე გზის მშენებლობა და სანიაღვრე სისტემის მოწყობა დაიწყო. ანალოგიური სამუშაოები მიმდინარეობს მოდებაძის ქუჩაზეც. გზის მოწყობა დასასრულს უახლოვდება ზედგენიძის, გრანელის, გიორგაძის და ჯავახიშვილის ქუჩებზე. რუსთავის მერიის გუნდმა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება დავიწყეთ. ეს არის ჭყონდიდელის უბნისთვის საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება ნეკრასოვის, სამშვილდის, მცხეთის ქუჩებზე სარეაბილიტაციო სამუშაოები უკვე აქტიურ ფაზაში დაიწყება. მოეწყობა ბეტონის საფარი, ასევე გაკეთდება სანიაღვრე სისტემები და ჩვენ მივიღებთ უკვე აღნიშნულ ლოკაციაზე განახლებულ ინფრასტრუქტურას. პროექტის ღირებულება არის 1,700,000 ლარი და სამუშაოების დასრულებას ველოდებით სექტემბრის თვეში. მიხარია, რომ ერთდროულად რამოდენიმე პროექტი ხორციელდება. ეს ჩვენი უბნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია.